საკითხავი გეყდაღება არ შეიძლება მეთქი არა? Yep, that's me. You're probably wondering how I ended up in this situation. City boy with a country swing. First we went from the court to the bikes, back to the courts of my younger days. Lived through it all, but still nothing changed. Forever be me till I'm in the grave. Face all my problems, don't run away. Stand on my feelings, don't need a chase. Just shoot me straight. I'm like an acrobat, a circus act, like they got me in a cage. I could go tit for tat, the gift the gab, but can't give it to the hate. I'ma just tip my cap and dip right back to my little happy place. Back on that 9 to 5 again. Steady just working for Saturday. მე ჩართე ამას ვიტყვით. ჩართულია. აბა, ველოდებით ხო, რავი, წესით. ველოდებით. სად ახართ ამდენად? მთავარია ლოკაცია იდეალურია და აი განათება ძალიან კაია, მზის ჩასვლის პერიოდია, golden hour. კი, ძალიან მაგარი ლოკაცია ვნახეთ. ვფიქრობ, რომ აქ გავჩერდებით ერთი ხანი და შემდეგ გადავალთ მეორე ლოკაციაზე რა, მაქსიმალურად გამოვუწუროთ ამ ლოკაციას. ველოდებით ჩვენს მეგობრებს, რომლებიც მოვლენ ბაიკებით და სავარაუდოდ ეხლა ვარჩევთ კომპოზიცია, სად უნდა გადავიღოთ სურათები, როგორ უნდა გადავიღოთ, ველოდებით ამასობაში და რომ მოვლენ უკვე გამზადებულები დავხვდებით და დავიწყებთ გადაღებას. ხო არ არიან. არა, რავი, რამდენმა ბაიკმა გაიარა, მაგრამ ყველაზე მაგრად იცი რომელი ტრანსპორტი, აი დღეს მეგობრებო გადავიღებთ ძალიან მაგარ ტრანსპორტს. ეგრეა იუთუბერობა ვიცი უყურე. სხვათა შორის ამ ლოკაციისთვის ვეძებ მოდელს. მომწერეთ პირადში, მერაბი მიუთითებს ჩემს Instagram-ს აღწერაში და რა გინდა მეტი კონტენტი რა გიყო? ვინმე თუ იცით ღია პარკინგები, უეჭველი დააკომენტარეთ, იმიტომ რომ გვჭირდება ახალი ლოკაციები. ან რამე საინტერესო ლოკაცია თუ იცით, რომელზეც ჯერ არ გადაგვიღია, უეჭველი დაწერეთ, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარება ეს. ნახო წესი. აბა. როგორ ხარ აბა? ოდნავ რული იქით აიღე. აი ოდნავ ხო? აი ესე იყავ. ოდნავ უკან წადი სულ ცოტა. აი ესე იყავი აბა. კაი, ერთი წუთი მასე იყავი. აუ, ძალიან კაია. მოდი. კაი, კაი. მეორე ვიდეოს როდის დებ, რო იცოდეს ხალხმა? შაბათს საღამოთი ალბათ. ნუ პრინციპში ლოგიკურია, თუ ამ ვიდეოს უყურებენ უკვე დევს. სხვანაირად ვერც გაიგებ. ავიღებთ დეტალებს მანქანა მოტოციკლეტის. კაი სურათები გამოდის. ო, აი ეს უკვე კაია. გამოიწიე. Yeah, let's see how you do under pressure. Oh. Yeah, I've been wanting this shit forever. I've been in the field with whatever they throw at me. Brush it off, pick myself up, moving on to the better. Okay. Hey. Yeah. Ain't no errors, baby, it's a new era. I wake up early, feeling rich like I'm Kesha. I get to the paper, boy. Extra, extra. Fuck with me, you know that I got it. Come with me, let's take a trip to the islands. We up on the jet, we'll do more than just fly on it. Stand on that hill, you gon' die on it. Boom, boom. ყოველთვის, როცა შტატივს ვიყენებთ, პირველ რიგში უნდა დავუშვათ ყველაზე ქვედა ფეხი რაც არის, იმიტომ რომ მერე ესე რო გვაქვს რა, დავუშვათ უკვე დაყენებული, აქ ზედა ნაწილს მარტივად მოხსნით და დავაგრძელებთ. ამიტომ ქვედა ნაწილი. მე ხა ამაზე მაღალი აღარ ამჭირდება და დაჟე ესეც მაღალია. ანუ იმის თქმა უნდა, რომ ყოველთვის გრძელი კარგი არ არის. ამ შემთხვევაში გვაქვს ეხა ISO ISO-ს ანუ 100-ზე მიყენია, დეტალები რო კარგად იყოს და შუმი არ ქონდეს. და ანუ ჩრდილებიდან მერე მარტივად მეტი ინფორმაცია გვექნება მაინც და ჩრდილებიდან მერე მარტივად ამოვიღებთ რა. ვიღებთ სურათს, სამი განსხვავებული სურათი უნდა გადავიღოთ, ანუ სამი განსხვავებული ექსპოზიციით. ფოკუსს ვასწორებთ მანუალით, რომ არ ქონდეს აცდენა. შეგვიძლია დიაფრაგმა, ანუ 2 და 8-ზე დავტოვოთ, არ არის პრობლემა. რომ მერე ამ სამ სურათს ერთად შევაერთებთ და ყველა დეტალი გვექნება აბსოლუტურად, რაც კი სურათშია. კაი, პირველი გადავიღოთ საშუალო ექსპოზიციით, დასწორებული. სურათი გადავიღეთ სამი სხვადასხვა განათების პირობებში. აქ გვაქვს საშუალო ტონები, სწორი ექსპოზიციის დროს, აქ გვაქვს მხოლოდ ჰაილაითები, ჰაილაითის დეტალები, ანუ სადაც განათება და აქ გვაქვს უკვე ჩრდილები, სადაც ბლექია და სადაც სიშავე გვაქვს ყველა დეტალი. აქაც ეხა ანალოგიურად გადავიღებთ სამი ექსპოზიციის ქვეშ ფოტო, იმიტომ რომ ცა გვაქვს აქ განსხვავებული, შავებში ძალიან ჩაბრენებული გვაქვს, ამიტომ ISO-ს ვაყენებთ ყველაზე დაბალზე და შეგვიძლია დიაფრაგმა 3 და 5-ზე დავაყენოთ, ფოკუსი გავასწოროთ და გადავიღოთ ეხა ჰაილაითები. ეხა შათერი შეგვიძლია დავწიოთ და თანაბარ შუქზე გადავიღოთ. 3 2 1. ერთი ცლევა დაყოვნებით. კი ბატონო, კარგია მგონი. და აუ ეს ვაფშე. აუ იმედია შევალთ და შევაღწევთ. კარგი წამო ფეხი ჩავიდ. სხვათა შორის ძალიან მაგარი ლოკაციაა. ძალიან კაი ადგილია, ძალიან მაგარი გარემოა და ველოდებით რომ ცოტა შებინდეს, იმიტომ რომ განათებებიც უნდა გადავიღოთ უკვე ბაიკი და შემდგომ შემოგიერთდებით ისევ გადაღებით. რით ვერ ჩავედით ბიჭო? თაბუ დამეხვა რა, ეს ფალკი როა, ევენჯერში როა რა, რო ანგრევს. ეხლა შევისვენებთ, დაღამდება და გავაგრძელებთ გადაღებას და დაგემშვიდობებით. Get money, get money. It's bam, bam, bam. Spam, bam. She wanna flick for the gram. Bust up, baby, sabe who I am. She wanna do it all on cam, like hold up, sabe how to hold up, pull up. Soon as we done, I'ma roll up. Full lines are better, I pull up. Papi te paga los biles, pero quiero todo lo tuyo. Prefieres hacerlo conmigo que siempre lo hacemos bien duro. I bought a Benz straight from the trap. I don't like paying no taxes. I don't need friends, solo una mami. Papi te enseño what racks is. ეხლა ვცდილობთ რახანც ლევანის ფოტო არის იაპონური. გვინდა რომ რაღაც ფონად გავაკეთოთ იაპონიის დროშასავით და ვნახოთ რა გამოგივა რა. ვახ ჩემი. What the fuck? Gotta hold up, pull up. Soon as we done, I'ma roll up. Full lines are better, I pull up. Ay, spam, bam, she wanna flick for the gram. Bust up. ეგ არის მე მგონი, ბიჭო ხო არ ღადაობ. აუ ძალიან მაგარია ძმაო, ძალიან მაგარია. მოდი ნახე, ნახე, მოდი. სვეტში მაგარია. ბიჭებო, ხო გითხარი გეგადაღება არ შეიძლება. Green light, let's get it. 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 I'm the future, I'm in it. Check score, I'm winning. Green light, let's get it. I just win, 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 win. I'm on 10, 10, 10, 10, 10. Hello, I'm Himothy. I got the recipe. I got the flow. I got the remedy. I know they do. I know they envy me. Feet on the floor. What they gon' say now? We came along from last place, bottom to top of the fast pace. Out of this earth, I get touchdown. I take a loss, get it back 8. I'm in the gym putting numbers up. You never there, you got bad tricks. Never excuse to cover up. Go from the loss and bad breaks. Green light, let's get it. I'm the future, I'm in it. Check score, I'm winning. Green light, let's get it. I just win, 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 win. I'm on 10, 10, 10, 10, 10. Green light, let's get it. I'm the future, I'm in it. Check score, I'm winning. Green light, let's get it. I just win, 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 win. I'm on 10, 10, 10, 10, 10. მეტი მოტივაციისთვის, რომ უფრო ხშირად დავდო ვიდეოები და უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ, გამოიწერეთ არხი, არ დაიზაროთ, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შეგიძლიათ კომენტარებში თან დაურთოთ რა ვიდეოს გადაღებას ისურვებდით და რა გაინტერესებთ კონკრეტულად ფოტოსფეროში. ძალიან მაგარი კადრები გამოგივა აქ. ლევან გაიყინე ბიჭო, კურტკაც რო დაგვავიწყდა. Green light, let's get it. I'm the future, I'm in it. Check score, I'm winning. Green light, let's get it. I just win, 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 win. I'm on 10, 10, 10, 10, 10. Green light, let's get it. I'm the future, I'm in it. Check score, I'm winning. Green light, let's get it. I just win, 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 win. I'm on 10, 10, 10, 10, 10. Hey,. დავიწყებ იქიდან, რომ ამ გადაღებამ ძალიან მაგრად ჩაიარა და იმედია შენც ისიამოვნე. ესე იგი, მოდი ახლა გადავიდეთ უშუალოდ ფოტოებზე და შევხედოთ თუ რა გადავიღეთ. ნუ აქ ეხლა ყველა ფოტო არ არის, რა თქმა უნდა, რამდენიმე ფოტოა ამორჩეული. პირველი ლოკაციიდან ფოტო, რომელიც ვფიქრობ, რომ ყველაზე საინტერესოა, რადგან აქ გამოვიყენეთ განათებები და მიზანი სწორედ ეს იყო, რომ მსგავსი სტილის ფოტო მიგვეღო. იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ მოტოციკლეტი არის იაპონური, გადავწყვიტეთ, რომ ბაიკის უკან ფონად გავეკეთებინა რაღაც იაპონიის დროშის იმიტაცია და ვფიქრობ, რომ აი ამ ფოტოთი ძალიან კარგად გავართვით თავი და მე მგონი საინტერესო ფოტოც გამოვიდა. ამ ლოკაციაზე სხვადასხვა რაკურსითაც გადავიღეთ რამდენიმე ფოტო, მაგალითად თვითონ ბაიკი ცალკე და ვფიქრობ, რომ ეს ფოტოებიც ძალიან საინტერესო გამოვიდა. მეორე ლოკაცია, ვიტყვი, რომ ყველაზე რთული გადასაღები იყო იქიდან გამომდინარე, რომ გადაწყვეტილება ქონდა მსგავსი, რომ გზაზე მიმავალი ბაიკი გადაგვეღო. უშუალოდ ხელისშემშლელი პირობები ის იყო, რომ მანქანები მოძრაობდნენ, ანუ გარკვეულ რაღაც მანძილზე საცობებიც იყო. თუმცა ვფიქრობ, რომ სასურველი შედეგი მაინც მივაღწიეთ. აი აქ არის რამდენიმე სურათი და ვფიქრობ, მაინც კმაყოფილი ვარ ამ მეორე ლოკაციაზე გადაღებული ფოტოებითაც კმაყოფილი ვარ და ვიტყვი, რომ კარგი შედეგია. რაც შეეხება მესამე ლოკაციას. მსგავსი ლოკაციის არჩევა დიდი ხანია თავში მიტრიალებს, თუმცა საქართველოში ნაკლებად არის თანამედროვე შენობები ან თანამედროვე განათებები. აზრად მომივიდა ის, რომ მშვიდობის ხიდი იქნებოდა ერთ-ერთი კარგი არჩევანი. ამ ლოკაციაზე გადავიღეთ რამდენიმე ფოტო, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო, რომ გადაგვეღო ბაიკი იაპონიის დროშის იმიტაციით კვლავ და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ფოტოა ამ ფოტოსესიიდან და ის შედეგი და ის მიზანი, რაც ამ ვიდეოსთვის მამოძრავებდა და ამ ფოტოსესიისთვის მამოძრავებდა, ვფიქრობ, რომ მიღწეულია და კმაყოფილი ვარ ამ ყველაფრით. რაც შეეხება ფოტოების ედიტს, გამოყენებულია აქ ბევრი მასკი, რომ მეტი ყურადღება გადავიტანოთ უშუალოდ ბაიკზე, გამოყენებულია აქ ბრაში, გრადაციები, მრავალი სხვადასხვა ხელსაწყო. საბოლოოდ ვიტყვი იმას, რომ დღემ იმაზე უკეთ ჩაიარა, ვიდრე ვგეგმავდით და ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ფოტოსესიით. მეტი მოტივაციისთვის გთხოვთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო, არ დაიშუროთ კომენტარები, გამოიწერეთ არხი, რომ მეტი ესეთი მსგავსი საინტერესო, გიჟური და თავგადასავლებით სავსე ვიდეო გადავიღოთ. აბა დროებით და იცოდე რომ გადაიღე რაც შეიძლება მეტი ფოტო. Green light, let's get it. I'm the future, I'm in it. Check score, I'm winning. Green light, let's get it. Bye bye, thanks. ბოდიში, ბოდიში, კამერა გადაბოდე, ბოდიში. აი ლევან, ერთს გადავიღოთ. მე რა საყვარელი ფრაზა ერთხელაც. ისეთი გაყიდულები ვართ. აი, ფოკუსზე რატო კამერა ეს წაია ჩემი. ეს ეს არის კახელი მაიკი, რო იცოდე. უფროსო რამდენია ჩვენზე? სამი ლარი შუა რა. აუ ხუდა რო არა მაქვს. აუ მეც არ მაქვს. არა, შო არა, შუ ანგარიში გამოუშვი.